მთავარი რაც აჩვენა პრეს კონფერენციამ ალბათ არის ის რომ ხელისუფლება რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში ტყუილი დაპირებებით აგრძელებს ამ ტყუილი დაპირებებით მართვას და ცდილობს ძალიან ბევრი ტყუილი მიასახოს დღევანდელ მოსახლეობას არჩევნების წინ როდესაც მთავრობა რომელმაც პრაქტიკულად გააყიდა ეკონომიკა და გააჩინა ქვეყანა მთავრობა რომელმაც ახალი ვალი 1.5 მილიარდი ლარი აკიდა ქვეყანას მთავრობა რომელსაც წლების შემდეგ პირველად გაარღვია ქვეყნის ბიუჯეტი 700 მილიონი ლარი და აი ამ ფონზე აიღო 128 მილიონი ლარი მეტი ხელფასთა პრემია ვიდრე წინა ხელისუფლებამ. აი ესეთი მთავრობა, როდესაც საუბრობს იმაზე, რომ გასული წელიწად ნახევარი იყო ძალიან წარმატებული და ქვეყანა წინ მიდის და კრიმინალი კრებულობს და შემდეგ, ეს არ უბრალოდ სიმიზმი და მეტი არაფერი, ეს არის საქართველოს მოსახლეობის შეურაცხყოფა.